საქართველოს მთავრობამ უკვე დაამტკიცა და განსახილველად პარლამენტს გადაუგზავნა თვითმმართველობის სახეცვლილი კოდექსი, რომლის მიხედვით თვითმმართველი ქალაქების რაოდენობა იზრდება. მიდიაში საუბარი იმაზეა და იმითო აი ეს ყველაფერი გაკეთებული, რომ რაც შეიძლება პატარა და ეფექტური მმართველობები მიიღოს. რაც შეიძლება მეტი სიკეთე მიიღოს მოსახლეობიდან თავის მიერ არჩეული მთავრობისაგან. თვითმმართველი ქალაქების ერთი დადებითი მხარე ის იქნება, რომ მათ მეტი ფინანსები გაუჩნდებათ. საკუთარი შემოსავლები გაუჩნდება ქალაქს, რომელსაც მოახმარს, ან უფრო მეტი შემოსავალი გაუჩნდება და მოახმარს თვითონ ქალაქის კეთილმოწყობას და სხვა იმ პრობლემებს, რომელიც ქალაქში. დაიყოლებათ მერი, რომელსაც მოსახლეობა პირდაპირი წესით აირჩევს. ერთ-ერთი მთავარი იდეა იყო ის, რომ ეს ადამიანები, ქალაქის მერები, საკრებულოს თავმჯდომარეები, სოფლის გამგებლები გახდნენ აპოლიტიკური ფიგურები. რა ხარვეზები შეიძლება ახდეს რეფორმის პირველ ეტაპს და რასმა უტანს ახალციხეს თვითმმართველი ქალაქის სტატუსი? უყურეთ პარასკევს 20 საათზე სამხრეთის კარიბჭეს გადაცემაში კვირის აქცენტი.